რა გაუშვათ? მართათ ასე ვთქვათ, მე ამ ხალხს სვანერად არ ვიცნობი. მუდმივად ასეთი რიტორიკით ესაუბრებია საზოგადოებას, მე სვანერად და სხვა ადამიანებს ეს მათი საუბრის სტილია, რომელიც ჩემთვის გაუგებარია, იმიტომ რომ მე არ ვიცი, მე ეს ასე საუბარია. ეს ძალიან ნაგლი პარავოზია, იმიტომ რომ ეს საუბრის სტილი ძალიან გასაგები იყო, როცა ყველანი წვალობდით, მე ყველაზე უკანასკნელი, მაგრამ ყველა ქართული ოსნება წვალობდა, რომ ეს კაცი გახდებოდა პრეზიდენტი. მართალია, არანაირი პრობლემა რეიტინგის ქართულ ოსნებას არ ჰქონდა, ეს იყო არჩევნების 2012 წლის არჩევნების. კაცუმა არ იცოდა ვინ იყო ასო. მაგრამ ცნობადობას რო უზომავდით, არ ეზომებოდა უბრალოდ ცნობადობა. მარგველაშვილი იყო ცნობილი თბილისის ცენტრალური უბნელებისთვის მარტო. ის კონკრეტულ ნაწილს. კონკრეტული ნაწილის, ხო. და მთელი საქართველოს პრეზიდენტი როგორ უნდა გამხდარიყო, იქ იყო პრობლემა, რა. და ძალიან ბევრი იწვალა პარტიამ, თითოეულმა ლიდერმა, მინისტრმა, ქეჩაში ხელმოკიდებული დაყავდა თაკეთი კიდეს ტიპი. შემოულაწუნესავით? შემოულაწუნესავით, ნუ ბოლო-ბოლო რა თქმა უნდა მოიგო რა 60%. მე უბრალოდ ეგ, მაგრამ ამას ესე თავი გონია. ხო, გონია. ხო, აი ზურაბიშვილის არის.